წინა ლექციაზე ვისაუბრეთ ხათმთან დაკავშირებით, აქედან გამომდინარე ერთ-ერთ მსმენელს გაუჩნდა ხათმთან დაკავშირებით ასეთი შეკითხვა, რომ ჩვენ ზოგიერთ ხოჯას ფულს ვუხდით, რომ ხათმი ჩამოიყვანოს და აჩუქოს ჩვენს მიცვალებულის სულს. ის ფულს ღებულობს 3 დღეში მეუბნება, რომ ხათმი ჩამოყვანილია. მაგრამ არ ვიცი, ნამდვილად იკითხა თუ არა. ამის ცოდვა ვისა. პირველ რიგში თუ ადამიანი იტყუება, ტყუილის ცოდვა მათყუ არას მოეკითხება. მაგრამ უნდა ვიცოდეთ ძვირფასო მუსლიმებო, რომ მიცვალებულისთვის ხათმის ჩამოყვანა არ არის აუცილებელი. ისლამში არც ჰადისში, არც ყურანში სადმე არ წერია, რომ მიცვალებულს აუცილებლად ხათმი ჩამოუყვანეთ. ასეთი რაღაცა არცად არ წერია. აბა რა ხდება? აბა რა ხდება და მუსლიმი გულწრფელად ალლაჰის კმაყოფილების მოპოვების მიზნით დგება და კითხულობს ყურანს. თუ ამ კითხვაში გულწრფელია, გებულობს მადლს და ამ მადლს მოწყალების სახით ჩუქნის მიცვალებულის სულს. აქაც რა თქმა უნდა, ასთა სხვადასხვაობა არის, რომ შეიძლება თუ არ შეიძლება ასეთი რა. არსებობენ სწავლულები ეთანხმებიან, არსებობენ სწავლულები არ ეთანხმებიან, მაგრამ მე დღეს ამ თემაში არ შევდივარ. რადგანაც ეს შორს აგვიყვანს. შემდგომ ინშალლა გეგმაში მაქვს, რომ ამ თემაზე ეს თემაც გავშალო ერთ-ერთ ლექციაში და ცლად დეტალურად დასაბუთებით, აიათებით, ჰადისებით განვიხილოთ. მაგრამ თქვით რომ კითხულობს ყურანს, ამით მოგებულ მადლს ჩუქნის მიცვალებულის სულს. შეიძლება ვიღაცამ ერთი სურა წაიკითხოს და აჩუქოს, ვიღაცამ ორი წაიკითხოს და აჩუქოს, ვიღაცამ მთლიანი ყურანი წაიკითხოს და აჩუქოს. კი ბატონო. მაგრამ როდის მადლს როდის მოიგებს ადამიანი, როცა მოქმედებს გულწრფელად ალლაჰის კმაყოფილების მოსაპოვებლად და არა ფულადი ინტერესების დასაკმაყოფილებლად. შემოსავლად. მადლი სავაჭრო ქონება არ არის. მადლით ვაჭრობა არ შეიძლება. ისედაც ფულის სანაცვლოდ ნაკითხით მადლს ვერ მიიღებს. იმიტომ რომ შუამავალი სალლალლაჰუ ალეიჰი ვასალამ ზანებს, რომ ინნამალ ა'მალუ ბინნიათ, მოქმედებები ნიეთის მიხედვით არის. განზრახვით, რა განზრახით იკითხა, ფული უნდოდა. ის მიიღებს იმას, რაც განიზრახა, რა განიზრახა ფული. მიიღო ფული. დამთავრდა, მადლს ვერ მიიღებს იქ. აქედან გამომდინარე, მადლი არ მიუღია მას და შენს მიცვალებულს რა უნდა აჩუქოს. მაშინ როგორ მოვიქცეთ? თუ შენ იცი, შენს მიცვალებულს უკითხე ის რაც იცი, რამდენიც იცი და აჩუქე. თუ არ იცი, კითხავის დაქირავება, იმ კითხავის ფულზე დახარბება ყოვლად მიუღებელია. რა ვთქვით? ყურანის მიცვალებულის სულისთვის კითხვა არ კითხვის საკითხზე სწავლულთა შორის ორგვარი აზრი არსებობს. არსებობს ვინც ეთანხმება, არსებობს ვინც არ ეთანხმება. მაგრამ ყურანის ფულის სანაცვლოდ კითხვას არც ერთი არ ეთანხმება. ადამიანის მთავარი იმ ქვეყნად გადამრჩენი მთავარი არის თავისი ამ ქვეყნად ნაცხოვრები ცხოვრება. ამ ქვეყნად მოქმედება მისი. ჩვენს მიერ ნაკითხი ყურანით, იმ ნაჩუქები მადლით, ან სადაყით და სხვა რამით, აქედან ჩვენ იმ ადამიანს თუ ჯენნეთი მას თვითონ დამსახურებული არ აქვს, ჩვენ აქედან იმას ჯენნეთს ვეღარ მოაგებინებთ. მაშინ რა მოხდება? აი, ასეთი მაგალითი შეიძლება მოვიყვანოთ, რომ სტუმრად, როდესაც მივდივართ ნათესავთან ახლობელთან ხერცარიელი არ მივდივართ. პატარა რაღაცა კბილეულის სახით ან რაღაც უბრალო საჩუქარის სახით მიგვაქვს. ის ადამიანი თუ ღარიბია, ჩვენს მიერ მიტანელი ის პატარა მოგზალებული საჩუქარი ღარიბობიდან ვერ იხსნის მას. უბრალოდ გულს გაუხარებს. გამოადგება თუ არა? კი ბატონო, გამოადგება. მიირთმევს. ან თუ საჭმელი არ არის, ისეთი სხვა საჩუქარია, გამოიყენებს, მაგრამ ღარიბობიდან იმას ვერ იხსნის ეს პატარა საჩუქარი. უბრალოდ ჩვენი კეთილი დამოკიდებულება არის მის მიმართ და რაღაცა გაწვდილი ხელი მიზერულად. მაგრამ ის ჩვენ რაღაცა მიუტანეთ და გამდიდდა და всё აღარ არის ღარიბი, ასეთი რამე არის. ზუსტად იგივენაირად
იმ ქვეყნად ჩვენის მიერ გაკეთებული ეს მის სისულისთვის თქვა ვიღაცა წყალი დავალევინეთ თუ მოწყალება გავიღეთ თუ ან რაღაცა დავლოცეთ ან ყურანი ვიკითხეთ იმის მადლი ვაჩუქეთ ეს მას გამოადგება მიარგებს მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ ჩვენ ხათმი გაუგზავნეთ და დამთავრდა ჩვენი მიცვალებულისა ჯენნეთოა ჯენნეთი გარანტირებული ასეთი რამე არ არის